ხალაცინანო შეუძლია მადლით აგავსოს მადლიდა ანჯო არ არსებობს ერთ მანეთოთ მარტოობაში ცრემლებით რომ დაალბობ შენ სულს ამ მადლით როგორც ჩირაღდანი უნდა აეწო ადამიანი სამთელი ვით უნდა ჩაიწვა ის ვით საგანთებს მისი შველაც უნდა შეგეძლოს სანამდე ცეცხლი გაგანელებს წყდიათ შეგაზრდით თითქნა სინათლით სხვის სიბნელეს უნდა ებრძოლო ღმერთი არ გაქცევს ჩარჩუებში ეს შენ გინდოდა შთაბერა სული და იცოდა სული რაც იყო რომ უსასრულოს უნაპირო სახსვერ მისცემდი დასაწყისი და დასასრული რომ ჩვენში იდო იცოდა ცოდვებს რომ ვერავინ გავექცეოდით თიხით მოზელით ზოგჯერ მისაც რომ შეგვასცენდა და დავიტოვა სინანული გადასარჩენად ზაკი ღმერთამდე სინანულში გამოჩდებოდა ხელის გულზე რომ ქვიშას იყრი მადლი იმას გავს ისე იღურებად ეშვებიდან აღარა რჩება მაგრამ ნამცეცის რომ გადარჩეს იმ ხელის გულზე ერთი ნამცეცი უშველებელ ხედ გაიზრდება ხოლო სინანულს შეუძლია მადლი აგავსოს მადლი და ტანჯვა არ არსებობს უერთმანეთს